სადაც თქვენ აპროტესტებდით, იქ ვაპროტესტები, იქ მაგ პროტესტი და დღესაც ვამბობ და მიმაჩნია სანამ ყველა პროკურორი, ყველა ადვოკატი და ყველა მოსამართლე, რომელიც დანაშაულს ჩადიოდა და დანაშაულს ჩადენა მარტო ვიღაცას დანაჩარჭო, ეს არ არის. მოსამართლეს როცა გამოაქვს უკანონო განაჩენი, ეს სიკვდილის ტოლფასია. იგივეა დაით მოკლა ერთი წუთ დავასრულებ. პროკურორი, რომელიც საბრალდებო დასკვნას წერდა და საქმის აგზავნიდა სასამართლოში უკანონოდ, ისიც მკვლელია ჩვეულებრივი. Da ეს ადამიანები, რომლებსაც 230 აი ბატონი შუკაკიძე ამბობდა რომ მე პოლიტპატიმარი ვარო. Minimum 230 განაჩენი იყო, პოლიტპატიმარი არსებობდა, ეს ნიშნავს რომ მინიმუმ 150-მა მოსამართლემ დანაშაული ჩაიდინა და ამ პროცესებში მონაწილე პროკურორებმა. Ანუ მაშინ ეს ხელისუფლება და ეს თვისობრივად ერთ და იგივე არის თუ არა, იმიტომ რომ იმათი კადრები გადმოიბარეს ამ ხელისუფლებას აერთიანებს. ჩემი აზრით ერთი სახელი ის პროკურატურა და ეს არის ლევან მოროსი. ის პროკურატურა და ეს პროკურატურა არის თუ არა ერთი? რითი განსხვავდება? არაფერი არ შეცვლილა რა, ყველა ადამიანები ისე ვიქარია. ხო და მაგათ დაწნაცინა ანუ მომავალში მომავალში ნაცი ერთობა თუ ხოც ნაცი რა ჩემ რა აი რა ჩვენი პრობლემა არის თუ იგივე იქნება სიტუაცია. ერთია ორი არ ექნება განცდა რომ ის თუ უკანონო დაიჭერს ვინმეს და მოსამართლეს არ ექნება განცდა რომ ის უკანონო განაჩენის შემთხვევაში პასუხს აგებს, ჩვენ ვიქნებით იგივე ამ ჯადოსნურ წრეზე. დიდი მადლობა, ეხლა მე მოგცემ სიტყვას ორი კონკრეტული საქმე და